მოემზადეთ მნიშვნელოვანი 2026 წლის თებერვლისთვის, რომელიც არის ძალიან დინამიური, კარმული თვე და აუცილებლად შეგვეხება ყველას. მოკლედ იწყება რაღაც ახალი და მთავრდება ძველი. 2 თებერვალს გვექნება სავსე მთვარეობა ლომი მერწყულის ხეებზე, ხოლო 17 თებერვალს კი მზის დაბნელება. ეს ორი მოვლენა ერთმანეთთან ძალიან ჭრიდროდ არის გადაბმული. ფაქტიურად ერთი სცენარის ორი აქტია. 2 თებერვალს სავსე მთვარეობა აქ წამოწევს კულმინაციას, რაღაცის გამჟღავნებას, ხოლო 17 თებერვლის მზის დაბნელება ეს არის ახლის დასაწყისის ჩაშვება, ანუ რას ნიშნავს? რაც 2 თებერვალს გამოჩნდება, 17 თებერვალს უკვე მიმართულება შეიცვლის. მიმართულება შეიცვლის როგორც ურთიერთობებში, სიმართლის გამოტანას შეუწყობს ხელს, კითხვა დაისმევა დარჩენა თუ დაშორება, ნათლად დანახვა, ვინ არის ჩვენ გვერდით და ვინ არა. მზის დაბნელება 17 თებერვალს, რაც სავსე მთვარეობაზე გამოჩნდა, ან იღებს ახალ ფორმას, იწყება ახალი სოციალური ურთიერთობების ციკლი, იწყება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ყველა დონეზე, როგორც სოციალური, ასევე პირადი. აქ არჩევანი უფრო კეთდება გონივრულად, ვიდრე ემოციურად. ეს დაბნელება არ არის ფართოთხილოვანი მთელ მსოფლიოში, აქ ძირითადად ანტარქტიდის რეგიონში მოხდება. სქემური ნაწილობრივი ფაზა შესაძლებელია სამხრეთ აფრიკის, სამხრეთ ამერიკის გარკვეულ ნაწილში, ხილოთ ასევე ახლომდებარე ოკეანეებში. ევროპასა და საქართველოში ეს დაბნელება არ გამოჩნდება. ლომი მერწყულის ხერძი ეს არის თავისუფლება და დამოუკიდებლობა, მოკლედ კოლექტივი და საზოგადოებრივი პროცესები, მეგობრული წრე, თანამოაზრეობა, თანამშრომლობა, ძველი ჩარჩოების ჩამოგრევა და ახალი წესრიგის ჩამოყალიბება. ლომი ამ ხერძზე უფრო ფონურად მუშაობს, მთავარი აქცენტი მაინც აქ მერწყულზე გაკეთდება, და ეს უფრო მეტად ცნობიერებას ცვლის, რადიკალიზმს შემოიტანს, გადაწყვეტილებები უფრო რადიკალური იქნება, ახალი მიმართულებები, მოკლედ ძალიან საინტერესო პერიოდი იწყება. რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნებს, პირველ რიგში შევეხები ვერძებს, სიყვარული, შემოქმედება, თვითგამოხატვა შეეხება ეს სავსე მთვარეობა თქვენთან. აქ მოაქვს რომანტიული კულმინაცია, შეიძლება სიყვარულის გამჟღავნება ან დასრულება მოხდეს თქვენთან. ხოლო დაბნელება აქ უფრო გიბიძგებთ გაბედოთ და გახვიდეთ იმ ჩრდილიდან, სადაც ხართ. ახალი გრძნობა, ახალი სქემა, ახალი როლები თქვენთან. კურვებს რაც შეეხება აქ იქნება ოჯახი, კარიერის თემები, სავსე მთვარეობა აქ აჩვენებს სად ხართ უფრო ემოციურად დამოკიდებულები, მოკლედ ხოლო დაბნელება უფრო ცვლის აქ ოჯახურ დინამიკას ან კარიერულ მიმართულებას. მოკლედ ძველი საყრდენი იშლება ამ პერიოდში და ახალი შენდება თქვენთან. შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, აქ იქნება ამ სავსე მთვარეობის დროს უფრო მეტად კომუნიკაციები და გადაწყვეტილებები. აქ თქვენი სათქმელი აუცილებლად უნდა ითქვას ამ პერიოდში, ხოლო დაბნელებას აქ მოაქვს უფრო საბედიწერო შეთანხმებები, როგორიც არის მაგალითად საქმიანი თემები, სწავლება, მნიშვნელოვანი გადაადგილებები, მოკლედ სიტყვა ხდება თქვენთან გადამწყვეტი ამ პერიოდში. კითხვებს რაც შეეხება ეს იქნება ფინანსები და თვითფასეულობა. სავსე მთვარეობა აქ აჩვენებს რეალურად თქვენს ღირებულებებს, დაბნელება კი ცვლის თქვენ შემოსავლის წყაროს და დამოკიდებულებას ფინანსებთან. სწავლობთ აქ საკუთარი თავის ფასს. ლომების ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, აქ იქნება პირადი ტრანსფორმაცია. სავსე მთვარეობა თქვენს ნიშანში აქ უფრო ემოციის პიკს ზრდის, ხოლო დაბნელება პარტნიორულ ხერხს შეეხება. ეს იქნება ბედი, იცვლის მიმართულებას. მოკლედ როგორ ხდება, ეს იქნება ძველი მესრულდება და ახალი იბადება. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშანს, ეს შეეხება თქვენს ცნობიერ თემებს, სავსე მთვარეობა აქ დაასრულებს რაღაც შიშებს,
ხოლო დაბნელება დაასრულებს ტოქსიკურ ადამიანებთან ურთიერთობას. აქ შინაგანი წმენდა და განთავისუფლების პერიოდი იქნება თქვენთან. რაც შეეხება სასწორი ზოდიაქოს ნიშანს, აქ იქნება უფრო მეგობრული წრე, გეგმები, მოკლედ ეს სავსე მთვარეობა ამოწმებს და დარჩეს თქვენთან და ვინ არა. მოკლედ დაბნელებებს კი მოაქვს აქ რაღაცა ახალი მიზანი, ახალი სოციალური მიმართულება და იცვლება თქვენთან რაღაცა მნიშვნელოვანი როლები. მორიელებს რაც შეეხება აქ იქნება კარიერა და სტატუსი, სავსე მთვარეობა აჩვენებს თქვენს პროფესიულ ჭეშმარიტებას, ხოლო დაბნელებას აქ მოაქვს მკვეთრი ცვლილება კარიერაში. მოკლედ ძალაუფლება იცვლება თქვენთან. შულდოსნებს რაც შეეხება, ეს აქ იცვლება ხედვა, რწმენა, საქმიანობის თემები, სავსე მთვარეობა შინაგან თემების გაწმენდაში დაგეხმარებათ, ხოლო დაბნელება აქ შეცვლის თქვენს გეგმებს უცხოელ პარტნიორებთან, საქმიან თემებში ახალი გზის არჩევა იქნება თქვენთან. დღის დღეს რაც შეეხება, აქ იქნება ღრმა თემები, სავსე მთვარეობა აჩვენებს აქ შიშებს, დამოკიდებულებას რაღაცის მიმართ, ხოლო დაბნელებას მოაქვს ფინანსური და ინტიმური ტრანსფორმაცია. მოკლედ რა ხდება, აქ ძველი კონტროლი იშლება. რაც შეეხება მეწყრული ზოდიაქოს ნიშანს, აქ იქნება ურთიერთობები. სავსე მთვარეობა თქვენს პარტნიორულ თემებს შეეხება, აქ ნათელი მოეფინება რაღაც სიმართლეს, ხოლო დაბნელება თქვენს ნიშანს, თქვენს ბედს შეცვლის, აუცილებლად რაღაცა ახლისკენ გიბიძგებთ ან ძველი დასრულდება. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, ეს სავსე მთვარეობა თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს ყოველდღიურ საქმეებს, თქვენს რუტინას შეეხება, აქ სადახართ გადაღლილი და სად უნდა შეჩერდეთ, ეს თემები გახდება თქვენთან აქტუალური, ხოლო დაბნელებას რაც შეეხება, ეს ცვლის თქვენს რეჟიმს, სამუშაო გარემოს. აქ სხეული და სული თქვენთან ითხოვს ამ პერიოდში ახალ წესრიგს. ვისაც გაინტერესებთ ეს დაბნელება, რა საკითხებს წამოწევს თქვენთან, რომელ სახლებს გაგიაქტიურებს, რა თემები იქნება თქვენთან აქტუალური, შეგიძლიათ მომმართოთ პირადში ან დამირეკოთ მითითებულ მოზე. წარმატებები მინდა